პროტესტის ახალი ტალღა დაიწყო. ნიკამელიას დაპატიმრებიდან რამდენიმე საათში მოვლენების ეპიცენტრმა ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან საქართველოს პარლამენტთან გადაინაცვლა. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილმა სამოქალაქო აქტივისტებმა და ოპოზიციის ლიდერებმა აქციაზე კარავი გაშალეს და მასშტაბური საპროტესტო აქციებიც დაანონსეს. ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ დღეიდან პარლამენტის წინ მორიგეობას დაიწყებენ. ამ ფორმით კი ხელისუფლებას აიძულებენ, დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და გაათავისუფლოს პოლიტპატიმრები. Მიუხედავად მძიმე დღეებისა და დღევანდელი დილისა, ბედნიერი ვარ დღეს, იმიტომ რომ ამდენ მოსიყვარულე გულებს ხედავ ჩემი შვილის გვერდით. ეს წარმოუდგენელი იყო, იმიტომ რომ არ მოველოდი ასეთ ასაკში ამხელა სიყვარულის მოპოვება. თქვენ ნახეთ, ნიკა, თუ როგორი შემტევი, როგორი თავდაუზოგავი, როგორი ენერგიული არის. მაგრამ ეს რომ თქვენ დაინახეთ, თქვენ რომ შეიყვარეთ, თქვენ რომ ეფერებით, თქვენ რომ ლოცავთ მე, ჩემ მეუღლეს და ბავშვებს, ყველას დიდი მადლობა. როდესაც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ამბობენ იმას, რომ ეს არის უმძიმესი განაჩენი ევროატლანტიკური სივრცისთვის, საქართველოსთვის, იქ გაწევრიანებისთვის, ეს არის დამღუპელი. როგორც ჩვენმა ძალიან კარგმა მეგობარმა ლიეტუიდან თქვა, არ არსებობს სხვა გზა, ან კვდები, ან ინტეგრაცია ევროკავშირში. სხვა გზა არ არსებობს. ნაციონალური მოძრაობის პარტიის შენობის შტურმით აღებით დაეკავებინათ ნიკამელია, მაგრამ დღეს ნიკამელია სპეცგაზელებმა დამარცხებული ვერ გაიყვანეს. ის გამარჯვებული გავიდა შენობიდან და გამარჯვებული გამოვა ციხიდან ძალიან მალე. ამ ხდალ ხელისუფლებას ისევე გავისტუმრებთ, როგორც გათენდება ხვალინდელი დღე. და ნიკა უახლოეს დღეებში აი აქ იქნება, თქვენთან ერთად იქნება და საბოლოოდ მივალ ჩვენ იმ დღემდე, რომელსაც ჩვენი გამარჯვება ქვია. დაიწყება მორიგეობა და ყველა პოლიტიკური ლიდერი შეძლებს დაგვარად ჯანმრთელობა, როგორც მიცემს საშუალებას და ასე შემდეგ და გაქანება. დარწმუნებული ვარ, ჩაერთვება ამ ფერხულში. მე იმედი მაქვს, რომ ბევრი თქვენთაგანი და დღეს ამაღამ კრიტიკული ღამეა, იმიტომ რომ ხო იცით, ეხლა ბევრი ვარ და აღარ გაგვაღიზიანეს, თან დილით საზიზღრობა ჩაიდინეს და მაგრამ როგორც კი შეიძლება ხალხი შემცირდეს, აი ესე ტურასავი შეიძლება მოგვეპარონ და ფეხველს გათელონ აი აქ ჩვენ თვალწინ კონსტიტუცია. გადარჩება საქართველო 2021 წელს თუ არა? და ჩვენ ვამბობთ ხმამაღლა, გადარჩება! დანაშაულოდ ზის ნიკამელია დღეს ციხეში, იმიტომ რომ ის ყველა ჩვენგანთან ერთად 2019 წლის 20 ივნისს იცავდა საქართველოს სახელმწიფოებრიობას და საქართველოს ღირსებას. და ესენი, როგორც ისტორიის გამყალბებლები, რომლებიც აწმყოსაც აყალბებენ, ესენი უდანაშაულო ადამიანებზე ამბობენ, რომ დამნაშავეები არიან, პატრიოტებზე ამბობენ, რომ მოღალატეები არიან, მაგრამ ეს არ გაუვათ. ჩვენ ვიცით, ვინ არის და რა რეჟიმია რეალურად დამნაშავე. ეს არის ივანიშვილის რეჟიმი დამნაშავე, რომელიც ინგრევა და იშოება ჩვენს თვალწინ. ჩვენ დღეს არ ვართ ბრძოლაში რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ. ჩვენ არ ვართ დღეს ბრძოლაში კონკრეტული პლატფორმებს შორის, კონკრეტული ინტერესთა ჯგუფებს შორის. ეს არის ბრძოლა საქართველოს და რუსეთ შორის. და როგორც 20 ივნისზე ვერასოდეს ვერ იტყვის ისტორია, რომ 20 ივნისის ბრალეულები ვიყავით ჩვენ, საქართველოს ეროვნული ღირსების დამცველები. ისე ვერ იტყვიან ვერ 9 აპრილზე, ისე ვერ იტყვიან იმ 300 წელზე, როდესაც ჩვენ უხოპროვისოდ ვებრძოდით ოკუპანტებს, როცა უხოპროვისოდ ვებრძოდით მოწალატებს. და დღეს მე გული ვწყდება, რომ ქართველები მეხუთე კოლონა დღას რუსეთის ხარეს.
ოპოზიციის ლიდერები და სამოქალაქო აქტივისტები პარლამენტთან მსროლობით მივიდნენ. ისინი ჯერ მთავრობის ადმინისტრაციასთან შეიკრიბნენ, სადაც სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ნიკამელიას დაჭერის გამო 26 თებერვალს ოპოზიციური ერთობა თბილისში მასშტაბურ მსროლობას მოაწყობს, რომლის მთავარი მოთხოვნა ვადამდელი არჩევნები და პოლიტპატიმრების გათავისუფლება იქნება. აქციას უერთდებიან მელიას მხარდამჭერები, თანაგუნდელები და ის მოქალაქეები, რომლებმაც სახლში ჯდომას მთავრობის უკანონობის გაპროტესტება არჩია. 23 თებერვალს წითელი არმიის დღეს, რომელსაც ალბათ რუდუნებით აღნიშნავდა ივანიშვილი და ღარიბაშვილი ბავშვობაში, იმიტომ რომ მათი ჭკუა მენტალობა და ყველაფერი რუსეთშია, აბსოლუტურად უგუნური საქციელი ჩაიდინეს, დაარბიეს, ააოხრეს ნაციონალური მოძრაობის ოფისი და 1000 პოლიციელისა და სპეცრაზმელის მონაწილეობით დაიჭირეს ერთი კაცი ნიკა მელი. განადგურებულია ავეჯი, ტექნიკა, წაღებულია ბევრი რაღაცა პარტიიდან, მათ შორის რაღაც კომპიუტერის სერვერები და ასე შემდეგ. რაში ჭირდება? არაფერი ტექნიკური ინფორმაცია შეგნით ჩაწერილი, ახლა არაფერი ისეთ მნიშვნელოვანი, მაგრამ აი რაში ჭირდებოდა? გავრილოვის საქმის გამოძიების ფარგლებში ამოიღეს პარტიის ინვენტარი, ეგ მაინტერესებს, აი გავრილოვის. მაგრამ ესენი თავად არიან გავრილოვები და დღეს რაც მოხდა, ეს რა თქმა უნდა იყო ბოლო წვეთი, მართლაც ბოლო წვეთი იმ ფიალაში, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია ავსებულია და დღეიდან დიახ ჩვენ დავიწყებთ ძალიან ფართო მასშტაბიან პროტესტს და აუცილებლად ამოვაგდებთ ამ მორყეულ კბილს. ბიძინა ივანიშვილს მინდა მიმართო. ნიკა მელია დღეს იმაზე მეტად თავისუფალია, ვიდრე ოდესმე ცხოვრებაში გიგრძნიათ თავისუფლება. იმიტომ რომ ნიკა მელია დღეს ციხეში ჩასვით თავისუფლების იდეისთვის და ამ ქვეყნის განვითარებისთვის. და თქვენ რუსეთს ემორჩილებით და რუსეთის ინტერესებს ატარებთ. თქვენ არასოდეს ყოფილხართ თავისუფალი. წარმოდგენაც კი არ გაქვთ რა სიმდიდრეა ის განცდა, როდესაც იღებ თავისუფალ გადაწყვეტილებას და გაქვს თავისუფალი არჩევანი. რაც ახლა გაბედეს და პირდაპირ შტურმით აიღეს და თან ეს მოხდა იმ პოლიტიკური აგრესიის ფონზე, რომელიც ივანიშვილმა თქმევინა ღარიბაშვილს, ეს იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ ომს გვიცხადებს საკუთარი ხელისუფლება ჩვენი ქვეყნის მომავალს. ამიტომ აქ ვერაფრით ვერ გავჩერდებით, იქნება სრული დაუმორჩილებლობა. რა ლაპარაკებებზეა ლაპარაკი? პირდაპირ შტურმით აიღეს და ოპოზიციის ლიდერი აიღეს და გაიტაცეს, გაზი შეასხეს ხალხს დახურულ სივრცეში. მოლაპარაკება კი არა, დემოკრატიის გათელვა უნდა ამ ხალხს. ამიტომ ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული ზეწოლა ამ ჯგუფზე. ეს ხელისუფლებაც არ არის, როგორც გარედან, ასევე შიგნიდან, რომ უბრალოდ ჩამოვაციოთ ესე დიქტატორული მართვის სადავეებს. ჩემი გამოცდილების და მიუხედავად ვერც კი წარმოვიდგენდი, დღეს გამოვრიცხავდი, მე დღეს და 25 თებერვალს გამოვრიცხავდი შტურმს, მაგრამ ნუ ესეთი ცინიკური ხელისუფლება გვყავს სამწუხაროდ. ასე რომ ჩვენი გზავნილი არის ის, რომ ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ ყველა სამართლიანი და მშვიდობიანი მეთოდით. მე არ ვიცი ხა თუ ვინმეს იმდენი თავმოყარება არ აქვს, რომ ივანიშვილი, ღარიბაშვილის და კობახიძის კომიკურ, ასე ვთქვათ, დიქტატურის მცდელობას არ შეეგუოს, ნუ იცხოვროს მაშინ მშვიდა წყნარად და დახუჭოს თვალი და ეძებოს გამართლება, რომ ეს არ მომწონს, ის არ მომწონს, ამაზე გაბრაზებული ვარ, იმაზე გაბრაზებული ვარ, ამ ოფიში არ მივალ, იმ ოფიში არ მივალ. ნიკა მელია რუსთავის საშელა ხსრულების მე-12 დაწესებულებაში ამას სახალხო დამცველი ხდება. ნინო ლომჯარია რუსთავის ციხეში ცოტა ხნის წინ მივიდა. ომბუდსმენი იმეორებს, რომ მელიას საქმეში არაერთი სამართლებრივი უზუსტობაა და მისი ციხეში შესვლით ის მელიას სოლიდარობას უცხადებს. დაკავებულ ნიკა მელიას უკვე შეხვდნენ ადვოკატები. მათი თქმით, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ძალიან ბედნიერია, რომ სპეცრაზმს მისი მხარდამჭერები აბსოლუტურად მშვიდად და ძალადობის გარეშე დახვდნენ. და მოვისმინო მისგან მისი მდგომარეობის თაობაზე და რა თქმა უნდა გამოვხატავ ამ ჩემი ვიზიტითაც ჩემს დამოკიდებულებას მის დაკავებასთან დაკავშირებით. მოგეხსენება, მთელი დღის განმავლობაში ვაკეთებდი განცხადებას, მიმაჩნია, რომ მისი პატიმრობა, წინასწარი პატიმრობა, როგორც აღკვეთილი ღონისძიების სახე, არ იყოს დაცაბუთებული და მიმაჩნია, რომ მის საქმეში, მის დაკავებაში პოლიტიკური
პოლიტიკური მდგენელი აჭარბებს სამართლებრივ მდგენელს. აქედან გამომდინარე, მე ჩემს, ასე ვთქვათ, სოლიდარობას ამ ფორმით გამოვხატავ მის მიმართ. დღეს არაერთხელ გახდით კრიტიკის ობიექტი სწორედ ამ პოზიციის გამო, მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან და ისინი ამბობდნენ, რომ მათ შორის პარლამენტშიც, როდესაც მბრძანდებით, დაგისვამენ იგივე კითხვებს სამართლებრივ ნაწილზე, აპელირებდნენ უფრო მეტად. თუ შეიძლება დაგვისაუბრეთ მაკროპროცესის რომ გასაგები იყოს, რას გულისხმობთ, როდესაც ამბობთ, რომ უფრო აჭარბებდა და არ იყო დასაბუთებული, ვთქვათ, სამართლებრივი ნაწილი და აჭარბებდა. პირველ რიგში დიდი სიამოვნებით უპასუხებ ყველა შეკითხვას ნებისმიერ დროს. საქართველოს პარლამენტს პირიქით ვისურვებდი, რომ უფრო ხშირად მისმენდნენ და უსმენდნენ სახალხო დამცველის განცხადებას. რაც შეეხება სამართლებრივ შეფასებას წინასწარი პატიმრობის გამოყენების, კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ წინასწარი პატიმრობა ეს არის სახკვეთი ღონისძიების უკიდურესი ფორმა. როგორც პატიმრობას, ასევე სხვა ტიპის სახკვეთი ღონისძიების გამოყენებას ჭირდება დასაბუთება. კერძოდ სასამართლოს უნდა დაუსაბუთოს პროკურატურამ, რომ ამ აღკვეთი ღონისძიების გამოყენება არის გარანტი იმისა, რომ არ დაიმალება ბრალდებული, არ გაანადგურებს მტკიცებულებას, მოწმეებს ეს ზემოქმედებას არ მოახდენს და არ ჩაიდენს ახალ დანაშაულს. თუ არ არსებობს მტკიცებულებები, დასაბუთებული ვარაუდი, რომ ადამიანი მას შესაძლოა, ანუ თუ არ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ეს ბრალდებული აი ამ ქმედებებს განახორციელებს, წინააღმდეგ შემთხვევაში აღკვეთი ღონისძიების სახით მითუმეტეს უკიდურესი ზომის პატიმრობით გამოყენება არის დაუსაბუთებელი, არა მარტო ნიკა მელიას საქმის შემთხვევაში, არამედ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში. სააპელაციო სასამართლოში გვაქვს გასაჩივრებული და ველოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს სააპელაციო სასამართლო, ჩაინიშნება თუ არა პროცესი, ასევე მოგეხსენებათ აღნიშნულ საქმეზე არსებითი განხილვა არ დაწყებულა, უნდა მოხდეს მტკიცებულებათა გამოკვლევის დაწყება. ფაქტობრივად ყველაფერი გვაქვს ჩვენ წინ და ყველაფერს კიდევ ერთხელ ძალიან ნათელი მოეფინება, რომ ეს არის აბსურდული საქმე, რომ ეს არის საქმე პოლიტიკური დევნის, რომ ეს არის საქმე თუ როგორ შეიძლება თავისუფლებისთვის ბრძოლა გადაიქცეს ხელისუფლების ხელში, ასე ვთქვათ, დევნის იარაღად. აი ეს არის და ეს. ჩვენ, როგორც მისი მეგობრები, მისი ინტერესების დამცველი ადვოკატები, სამართლებრივ მექანიზმებს მაქსიმალურად გამოვიყენებთ და კიდევ ერთხელ მისი მხრიდან არის მესიჯი, რომ ბრძოლა ბოლომდე, ბრძოლა გამარჯვებამდე. ძირითად საქმეზე რადგან საუბრობ. ვერ გეტყვით რა მოლოდინი გვაქვს. ჩვენ მე ვიცი, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ მიუხედავად იმისა, შეიძლება არ გქონდეს მოლოდინი, ყველაფერს გავაკეთებთ, ყველა ინსტრუმენტს გამოვიყენებთ, რომ საბოლოო ჯამში ფარ დაეხადოს ამ საქმეს, რომ ეს არის აბსურდული საქმე. ამ წუთებში ევროკავშირის ელჩის რეზიდენციაში ოპოზიციური პარტიების ლიდერების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების შეხვედრა მიმდინარეობს. მთავარი თემა დღეს ნაციონალური მოძრაობის ოფისში განვითარებული მოვლენები და ნიკა მელიას დაპატიმრების საკითხია. კალ ჰარცელის რეზიდენციაში მივიდა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ იცოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ აქვს სრული ინფორმაცია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის მოისმინონ ჩვენგან ის ინფორმაცია, რაც დღეს ხდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში, როგორია ჩვენი ხედვა ზოგადად ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანაზე, რა არის აუცილებელი, რომ გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენი მართლაც ეს პოლიტიკური კრიზისი განიმუხტოს. ჩვენ ნახეთ, რომ რიტორიკა ბევრი ჯერ იყო განსხვავდებიან ელჩები, სხვადასხვა დიპლომატიებს, სხვადასხვა დიპლომატს, სხვადასხვა სტილი აქვს და სხვადასხვა არჩევანი ამათუ იმ ეტაპზე, მაგრამ ჩვენ ნახეთ განსხვავა კი არ ვნახეთ, განცხადებებში არსებითი ცვლილება, ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ის რაც ხდება და რაც ნამიჯებს ზივანშვილის რეჟიმი დგას, დგავს, ეს იწვევს ამ ცვლილებას, ბუნებრივია, რა შეხება? ადამიანურ არჩევნებს, პოლიტპატიმრების მელიას, რა მარტიდან ჩატოვებული პატიმრის რუას განთავისუფლებას, სხვა საქმეების შეწყვეტასთან ერთად ადამიანური არჩევნებია საკვანძო საკითხი. ამ თემაზეც ხო, ჩვენ პირველად მოვისმინეთ ბრიუსელიდან განცხადებები ორი დიდი პოლიტიკური ოჯახის, ხო, EPP-ს და ALDE-ს-ის, ანუ არა მხოლოდ ერთის პირდაპირ მოწოდებაზე, რომ მხოლოდ ეს არის გზა განმუხტვისა პოლიტიკური რეპრესიების შეჩერებასთან და პოლიტპატრონების განთავისუფლებასთან ერთად. მანამდე ქვეყანაში შექმნილი ვითარება ელჩებმა საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრისას განიხილეს. კონკრეტულად რაზე ისაუბრა სალომე ზურაბიშვილმა დიპლომატებთან უცნობია. შეხვედრის დეტალებთან დაკავშირებით პრეზიდენტს განცხადება არ გაუკეთებია. ეს არ შეუჩარო ხელი სასამართლო დანიშნულების არსებობაში. ასევე მოგიწოდებთ მოქალაქეებს განთავისუფლოთ შენობა და გამოგვიდეთ გასასვლელების მხრიდან. დაუპატიჟებელი, მაგრამ მოსალოდნელი სტუმრები ნაციონალური მოძრაობის ოფისთან დღეს დილის 8:00-ზე გამოჩნდნენ.
Полициям Никамелиас нахаварсаатиани гонивроли вадамиса имистис ром шенობა დაეტოვებინა და სამართალდამცავებს ჩაბარებოდა. Полиция ოფისში მყოფებს მოუწოდებდა ოპერაციის ჩასატარებლად ხელი არ შეეშალათ. ოპოზიციის სხვა ლიდერებთან ერთად მელია მისი დაკავების ოპერაციას კაბინეტში ელოდა. მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი დაიბრუნებს ძალაუფლებას. დაიბრუნებს ძალაუფლებას. რასაც თქვენ დააპირებდით, რასაც თქვენ და თქვენ. გავრილოვის გამო არც ერთი საქართველოს მოქალაქე არ უნდა სამართლდებოდეს, ხო? იმის გამო რაც ქართველ ხალხს აკადრეს. ხვალ რო 20 ივნისი გაიმეოროს ქართველმა ხალხმა, გაიმეოროს ხელისუფლება, ქართველმა ხალხმა არ უნდა გააპროტესტოს. ეს ამაზე ნიშნავს, ხო? ეს მონები ირაკლი ღარიბაშვილო და ბიძინა ივანიშვილო. თქვენ ხართ კლასიკური გაგებით. ამ სახელმწიფოს მოღალატე კი არა, ნებისმიერი იმ ქვეყნის მოღალატე იქნებოდით, სადაც დაიბადებოდით და გაიზრდებოდით. ჩვენ და სამწუხაროდ, თქვენ დაიბადეთ და გაიზარდეთ საქართველოში და ბაშასატანები ხართ ჩვენი ქვეყნის მოღალატეები და პატივი არის ის ბრძოლა, რომელიც ბრძოლაშიც ჩვენ ახლა ვართ. მართლაც როგორც არასოდეს ვარ ძლიერად, როგორც არასოდეს დაწმუნებული ვარ ამ ქვეყნის გამარჯვებაში და ძალიან მაგრად ჯერა, რომ აი ამ კადრებს, როდესაც ნახავენ ჩვენი შვილები, მათ შორის ჩემი შვილი, როდესაც გაიზრდება 6 წლის, იამაყებს საკუთარი მამით, იამაყებს საკუთარი მამის მეგობრებით. სპეცოპერაცია მალევე დაიწყო სახანძრო კიბის და ძალის გამოყენებით ნაციონალური მოძრაობის ოფისის ყველა შესასვლელი რობოკოპებმა დაიკავეს. სპეციალური დანიშნულების რაზმმა ოფისში ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეი გაუშვა. ამის შემდეგ პარტიაში შეკრებილი აქტივისტები და მელიას მხარდამჭერები შენობიდან ეტაპობრივად გავიდნენ. თუმცა მხარდამჭერების ნაწილი რჩებოდა ნიკამელიას კაბინეტთან, სადაც გამაგრებული იყვნენ ასევე ოპოზიციის სხვა ლიდერები. სპეცრაზმმა ნიკამელიას კაბინეტის კარი შეამტრია, რასაც სამართალდამცველებსა და მელიას მხარდამჭერებს შორის დაპირისპირება მოყვა. სპეცრაზმელებს მთავარი ოპოზიციონერი ლიდერისთვის ბორკილების დასადებად რამდენიმე წუთი დასჭირდათ. მელიას დაკავებიდან მალევე ნაციონალური მოძრაობის ოფისის მიმდებარე ტერიტორია სპეცრაზმმაც დატოვა, თუმცა ადგილზე საჭირო გახდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების რამდენიმე ბრიგადა. გამოიყენეს ცრემლსადენი გაზი. დავინახეთ, რომ რაღაცა ამოიღეს, არ ვიცი, ბლაგვის სხეულები ეჭირათ ხელში და ისროდნენ. რამდენს მოხდა, არ ვიცი, მაგრამ მე პირადად მომხდა და სითბო, რომ ვიგრძენი, მაშინ მივხვდი, რომ თავი მქონდა გატეხილი. აი ეს პირბადე მეკეთა, როდესაც შემოვიდნენ და თავი რომ გამიტეხეს, ეს არის ჩემი სისხლი. დღეს ჩვენ მივიღეთ სისხლიანი საქართველო. აი ესაა დღეს ღარიბაშვილის და გავრილოვიჩების საქართველო. რა, როგორ, არ ვიცი, ალბათ რთულია, იმიტომ რომ კიბის უჯრედიდან გამოსასვლელი შევიდე კიდე. Я всё როგორც ხდება ხომ ძალადობა, ძალადობრივი ხელისუფლების მხრიდან
ერთი მახსოვს რომ გახელთვალებში სპრეი შემოსხეს ტიტაკის და მერე უკვე საიდან ხდებოდა რა ხდებოდა როგორ უკვე მაგას იკი აი კი ბატონო არ ნიკამელია იყო მანამდე აი ზუსტად კიბის უჯრედის გამოსასვლელთან სრულიად საქართველოს მოსახლეობას ულოცა ომის მოგებას იმიტომ რომ შეიძლება ის ბრძოლა წაგებულად ჩათვალოს მაგრამ ომი მოგებულია ნიკამელიას მხარდამჭერებისთვის გაუგებარია, რატომ დასჭირდა ძალოვანი უწყების წარმომადგენლებს მასშტაბური სპეცოპერაციის ჩატარება. მე კიდე მინდა მივმართო თითოეულ ადამიანს, რომელსაც გული შესტკივა ახლა ჩვენ სამშობლოზე და თავისუფლებაზე. აქ საქმე აღარ არის უკვე მარტო ნიკამელიას საქმეზე, ჩემს მეგობარზე, რომელიც დღეს დააპატიმრეს, აქ საქმე არის გაცილებით უფრო დიდზე. ვაძლევს თუ არა ჩვენ საშუალებას რეჟიმს და ივანიშვილის ოლიგარქიულ პრორუსულ რეჟიმს რომ საბოლოოდ გადაუაროს და საბოლოოდ თავისუფლებად გადაგვაქციოს თუ ვიბრძვით თავისუფლებისთვის. ჩვენ აქ ყოფი ადამიანები ვიბრძვით თავისუფლებისთვის და მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვიერთდება. პოლიტიკური თვალსაზრისით მე ვფიქრობ რომ თარებაშვილმა ოპოზიციის ანუ სრულიად საქართველოს მართალი სწორი საქართველოს სამართლიანი საქართველოს ხარის დარწმუნება ჩვენს წისქვილზე წყალი ხოლო ივანიშვილის პოლიტიკას და მის ასე ვთქვათ პარტიას და ასხა ნავთი ეს ყველაფერი ისე არ ჩაივლის ну вот залез демонстрируება იყო პუტინიზაცია არ გავა საქართველოსში და ქართულმა სპეცназმა ქართულმა ძალოვნებმა ანახეს რომ ისინი საქართველოს არ იმსახურებიან ისინი გახდნენ ჯალათები ისინი გახდნენ ჟანდარმერიად ეს არის საბოლოო წერტილი, სადაც ქართული ოცნების ავტორიტარიზმი უკვე დადგენილია. ჩვენ ნახეთ დღეს ტერორი შევარდნა ოპოზიციურ ოფისში, სადაც ათასობით 1000-ზე მეტი ადამიანი იყო მობილიზებული, ასობით სპეცრაზმელი შეიარაღებული, ძალიან აგრესიული, ცემატყებით, წიხლებით, ძირს დაგდებით, ცრემსადენი გაზი, წიწაკის სპრეები, სადაც ადამიანები იხჩობოდნენ და ათეულობით ადამიანი გადაყვანილია საავადმყოფოში. ჯერ კიდევ ძლივს გვიბრუნდებიან ეს გაურკვეველი პროცესია რომელიც აღარტოვებს სივრცეს მოლაპარაკებებს და აღარტოვებს სივრცეს რაციონალიზმისთვის რეჟიმმა მიიღო გადაწყვეტილება რომ ნებისმიერ ფასად დაეკავებინათ თავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე და ლიდერი რატომ გააკეთა ეს გააკეთა იმიტომ რომ ასე იქცევოს უბრალოდ მათი მენტალური მემკვიდრე და უფროსი ბატონი პუტინი რუსეთში ანუ სრულიად გააზრებულად რუსული მეთოდებით სცადეს შემოიჭრნენ რობოკოპებით ასე ვთქვათ ამ ოფისში და წაიყვანეს ნიკამელია, თუმცა დარწმუნებული ვარ ერთ რამში, რომ ნიკამელია დღეს სადაც არ უნდა იყოს, ბევრად თავისუფალი იქნება ყოველთვის, ვიდრე იმ შუშის კოლბაში გამოკეტილი ბატონი ივანიშვილი და მისი მონა ღარიბაშვილი. სპეცოპერაციის კვალი ყველაზე მეტად ამ ოთახს ეტყობა, სადაც ნიკამელია მხარდამჭერებთან ერთად თითქმის ერთი კვირა იმყოფებოდა და მისი დაკავების სპეცოპერაციას ელოდებოდა. შტურმის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ოფისის მეოთხე სართულზე მოხსნილია რკინის კარი, დაზიანებულია კიბის მოაჯირები, ასევე დაზიანებულია კარი ოფისის მესამე სართულზე სპეციალური დანიშნულების რაზმს. ნიკამელიას კაბინეტში მოსახვედრად სახურავის კარის შემტრევაც დასჭირდა. ну ესაა ძალიან დიდი სიცხული უბრალოდ ეს ხელისუფლება არ არის ეს არის მართლა გავრილოები რომელმაც ისიც კი არ ითაკილეს რომ აი ეს ყველაფერი გაიკეთებიათ საბჭოთა არმიის დაფუძნების დღეს ყველა მხრიდან გვიტევდნენ აბსოლუტურად ყველა მხრიდან თუ კი რაიმე შემოსასვლელი აქვს ამ შენობას მათ შორის აი ეს აგრესია 0 ჩვენი მხრიდან ხელი არ არავის არ შეუტრიალებია პოლიციისთვის ეს რა ვიცი ბევრი იღებდა და ალბათ კადრებშიც იქნება ეს ჩვენი ამოცანა ეს არისო და ჩვენ თავიდანვე ვამბობდით რომ ჩვენ მშვიდობიანად დავხვდებით კი გაუწევთ აი ეს ჯაჭვით დადგომით ფიზიკურად ცოცხალფარად გადავეფარებით ნიკოს მაგრამ ხა ეს ამოცანა არ ყოფილა რომ შეხლა შემოხლაში ჩვენ შევსულიყავით და ნაციონალური მოძრაობის წევრების ინფორმაციით პოლიციამ წაიღო პარტიის სერვერიც რა მიზნით ეს ამ დრომდე უცნობია მოიპარეს სერვერი წაიღეს საბუთები და კომპიუტერები რა ვიცი ერთი მე გამახსენდა 2008 წელს რუსი სამხედროები რასაც აკეთებდნენ რომ უნიტაზები გაქონდათ აი ზუსტად ასე მოიქცა დღეს შერცხვენილი ძალოვანი სტრუქტურები და მე მათ ვეუბნებოდი კიდევაც რომ იმ პოლიციელებს რომელსაც
მუნდირზე ქონდათ საქართველოს დროშა და გერბი გამოსახული, უნდა შეეცვალათ რუსეთის დროშით, იმიტომ რომ მათ მეტი არაფერი არ გაუკეთებიათ. პირდები ბიძინა ივანიშვილს და ყველა მეხუთე კოლონის წარმომადგენელი სამ ქვეყანაში აუცილებლად გაიმარჯვეს სამშობლოს სიყვარული და თავისუფლება. ახალ პოლიტიკურ პატიმარს ნიკამელიას გამოიყვან ციხე და ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკამელიას დაკავების სპეცოპერაციის დროს 21 ადამიანი დააკავეს, თუმცა რამდენიმე მათგანი მალევე ხელწერილის საფუძველზე გათავისუფლდა. მესამე სართულიდან ადამიანები ჩაყავდათ ფაქტიურად კოლიდორებში, წიხლებს ურტყავდნენ და ისე ჩაყავდათ და შემდგომ ტენიდნენ მანქანებში, ანალოგიური იყო ჩემ შემთხვევაშიც. დაკავებამდე ძალიან ბევრი რამე მოხდა. დღეს საქართველოს საბჭოთა მთავრობამ განახორციელა აი ეს ვანდალური 23 პერვალს ალბათ გავრილოვის დავალებით დაამთხვიეს ზუსტად და ის რაც ჩაიდინეს ესეთი რამე არ შერჩენია არც ერთ ხელისუფლებას და დარწმუნებული ვარო აი ეს რაც მათ ჩაიდინეს ძალიან მალე მათი დასასრული საწინდარი იქნება. თითქმის საათნახევრიანი სპეცოპერაცია შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადებით შეაჯამა ვახტანგ გომელაურის უწყების განმარტებით პოლიციელთა კანონიერ მოთხოვნას პარტიის ოფისთან შეკრებილები არ დაემორჩილნენ და სამართალდამცველებს გაუწიეს წინააღმდეგობა შესაბამისად სასამართლო ის მიერ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის დაკისრებული მოვალეობის აღსრულებისას პოლიციამ გამოიყენა იძულების კანონით გათვალისწინებული პროპორციული ძალა და სპეციალური საშუალებები. სახალხო დამცველი ხელისუფლების უითარების დეესკალაციას თხოვს. ნინო ლომჯარია შემაშფოთებლად მიიჩნევს ძალის გამოყენებით ნიკამელიას დაბადებას. ომბუდსმანი ცოტახნისი ნაციონალური მოძრაობის ოფისში მივიდა, სადაც მედიასთან დღეს განვითარებული მოვლენები შეაფასა. სახალხო დამცველი გამოეხმაურა სპეცოპერაციისას ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეის გამოყენების ფაქტს და თქვა, რომ ადამიანის უფლებათა სტანდარტით წიწაკის სპრეის გამოყენება დახურულ სივრცეში არ შეიძლება. იმ ვითარებაში, როდესაც 20 ივნის მითარებული მოვლენების გამო არ არის დასჭრილი არც ერთი პირი, ვინც იყო პასუხისმგებელი იმაზე, რომ არ მომხდარიყო ძალის გადამეტება მათ შორის მშვიდობიანი პროტესტანტების მიმართ, აქციის მონაწილეების მიმართ. არც ერთი პირი არ არის დასჭრილი მაშინ, როდესაც ძალიან ცოტა ადამიანი იქნა ცნობილი დაზარალებულად და რეალურად გამოძიება არის შეჩერებული უკვე ბოლო ერთი წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთი მიმართულებით, ანუ აქციის მონაწილეების მიმართ ასეთი აქტიურობა გამოძიების აჩენს, რა თქმა უნდა, მის შერჩევითი მართსაჯულების ნიშნებს, მით უმეტეს, როდესაც ასეთი პოლიტიკური კრიზისი არის ქვეყანაში და მით უმეტეს, როდესაც ფიქრობ, რომ ამ კონტექსტის გათვალისწინებით ნიკამელიას აღკვეთი ღონისძიების გამოყენება პატიმრობა არ იყო სათანადოდ დასაბუთებული. ასეთი განვითარებებით მომავალში ალბათ ქვეყანას არ აქვს ნამდვილად ნორმალური მომავალი და პერსპექტივა. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომაც კი განაცხადა, რომ ჩვენ ამ ნაბიჯით გავშორდით იმ მისწრაფებებს, რაც არის ჩვენი კონსტიტუციით გაცხადებული ევროატლანტიკური მისწრაფებები. ნიკამელიას დაკავებას არასამთავრობო ორგანიზაციები ეხმაურებიან. მათი შეფასებით სიტუაცია განმუხტვის ნაცვლად მძიმდება. ისინი მთავრობას სისხლისღვრისა და ძალადობრივი დარბევის ნაცვლად ოპონენტებთან დიალოგისკენ მოუწოდებენ. ამბობენ, რომ მთავრობა სახელმწიფო ინსტიტუტებს ოპოზიციის დაჩაგვრისთვის იყენებს. მათი თქმით, ხელისუფლების ძალადობრივი ქმედებები საბოლოოდ ქვეყნის ინტერესებს დააზიანებს. ისინი მთავრობას მეტი პასუხისმგებლობისა და ისეთი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ, რაც მათი შეფასებით ქვეყანას განვითარების გზაზე დააყენებს და ხელს შეუწყობს ნატოსა და ევროკავშირში გაერთიანებას. არასამთავრობო ორგანიზაციები მთავრობას ოპოზიციასთან დიალოგისკენ, ხოლო საერთაშორისო ორგანიზაციებს განვითარებულ პროცესებზე შესაბამისი რეაგირებისკენ მოუწოდებენ. რადგანაც სიტუაცია განმუხტვის ნაცვლად მძიმდება დღის მანძილზე, გვინდა მოუწოდოთ ხელისუფლებას პირველ რიგში თავი შეიკავოს სისხლისღვრისგან, თავი შეიკავოს ძალადობრივი დარბევებისგან და გააკეთოს ყველაფერი, რომ აღდგეს დიალოგი მასა და ოპოზიციას შორის. გვინდა მოუწოდოთ სამართალდამცავებს, უნდა ემორჩილებით უკანონო ბრძანებებს. Ну, изарт ისე, რომ ფუნდამენტური უფლება გამოხატვის თავისუფლებისა იყოს დარღვეული ამ ქვეყანაში დღეიდან. ხოლო საერთაშორისო თანამეგობრობას კი გვინდა მოუწოდოთ, რაც შეიძლება აქტიურად ჩაერთონ მოლაპარაკების პროცესში, რაც შეიძლება აქტიურად სცადონ, რომ ეს დამძიმებული სიტუაცია განიმუხტოს. ხელისუფლებას პოლიტიკური ნების შემთხვევაში ჰქონდა ძალიან კარგი სამართლებრივი გზა იმისთვის, რომ
აღნიშნული პროცესები ჩაიყენებინა ნორმალურ დემოკრატიულ კალაპოტში, თუმცა მიუხედავად ამისა ჩვენ ვიხილეთ გუშინ რადიკალური განცხადებები და დილის გადაწყვეტილება ეს იყო პიკი, რაც შეიძლებოდა ხელისუფლებას და ყველაზე ცუდი გადაწყვეტილება, რაც შეიძლებოდა ხელისუფლებას მიიღო იმისთვის, რომ დეესკალაცია მოეხდინა ამ პროცესების და კრიზისი კიდე უფრო გაეღრმავებინა. არავინ არ ველოდით, რომ ასე განვითარდებოდა მოვლენები, თუმცა მეორე მხრივ ეს არის ლოგიკური განვითარება იმისა, თუ რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ის რომ ფაქტიურად ხელისუფლება იყენებს მთლიანად სახელმწიფო სისტემას იმისთვის, რომ დაჩაგროს თავისი ოპონენტები და ეს მას როგორც ჩანს ჯერჯერობით გამოსდის, თუმცა ეს ქმედებები რა თქმა უნდა არ იქნება რეაგირების გარეშე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან და არც არის ხომ ჩვენ ამას ვხედავთ. საერთო ჯამში ეს არის ძალიან ცუდი ჩვენი ქვეყნისთვის. ბოლო დღეების განმავლობაში სამწუხაროდ ხედავთ, რომ ხელისუფლებამ გადადგა არაერთი ცუდი ნაბიჯი და ამ ნაბიჯების გადადგმის დროს მას არც ერთხელ არ ეყო იმის კეთილგონიერება, რომ დაფიქრებულიყო რა შედეგების მონტანი შეიძლებოდა ყოფილიყო ეს ნაბიჯები და საბოლოოდ მივიყვანეთ აი ამ მომენტამდე. მოუწოდებთ რა თქმა უნდა ხელისუფლებას, რომ გადადგას შესაბამის ნაბიჯები, დაიწყოს დიალოგი ოპოზიციასთან იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ამ სიტუაციის უკან მობრუნება, შევძლოთ ის, რომ თავიდან ავიდოთ დაპირისპირება საზოგადოებაში. ნაცვლად იმისა, რომ გადაგვედგა ნაბიჯები და ხელისუფლებას გადაედგა ნაბიჯები პოლიტიკური დიალოგისკენ და მოლაპარაკებებისკენ, ხეს ჩვენ ვიხილეთ, რომ ხელისუფლებამ ნაცვლად ამისა პირიქით გადადგა ნაბიჯები ძალისმიერი მეთოდით სიტუაციის ესკალაციისკენ, შესაბამისად ყოველგვარი ასე ვთქვათ განშემდგომი განვითარება საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის ძალიან ცუდად აისახება. ამ კრიზისს ხელისუფლება უპირისპირდება, უკლავდება მხოლოდ საპოლიციო რეპრესიული ძალით, რაც ვერანაირად ვერ იქნება ეფექტური გამოსავალის გზა და პირიქით ამით კიდევ უფრო ძინდება ვითარება. და როდესაც საუბარი არის ინსტიტუციური მდგრადობის უზრუნველყოფაზე ქვეყანაში, შერჩევითი მართლმადიდებლობით, პოლიტიზირებული სასამართლო სისტემით და სამართალდამცავი სისტემით ვერანაირი ინსტიტუციური მდგრადობა ვერ ექნება ჩვენს ქვეყანას, ეს პირიქით კიდევ უფრო ამძიმებს ქვეყნის დემოკრატიულ მდგომარეობას. ყველაფერი გამოწვეულია ასევე იმით, რომ ჩვენ ქვეყანაში არ გვაქვს თავისუფალი და დამოუკიდებელი სასამართლო. სასამართლო არის ის უწყება, რომელმაც უნდა გადაჭრას საზოგადოებაში არსებული კონფლიქტები და კრიზისები. ეს იქნება საარჩევნო დავები, ეს იქნება სისხლისამართლებრივი საქმეები, თუ პოლიტიკური დავები. ჩვენ არა გვაქვს ფორუმი, არა გვაქვს დამოუკიდებელი ფორუმი, სადაც ამ საქმეებს განვიხილავთ. საქართველოში განვითარებული მოვლენები დღეს დილიდან დასავლეთის ყურადღების ცენტრშია. საერთაშორისო პარტნიორები ნაციონალური მოძრაობის ოფისზე განხორციელებული შტურმის და ნიკამელიას დაკავების გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მწვავე განცხადება გავრცელა საქართველოში ამერიკის საელჩომ. კელი დეგნანი სამწუხაროს უწოდებს იმას, რომ შეერთებული შტატებისა და საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებები საქართველოს მთავრობამ უგულებელყო. საელჩო პირდაპირ აცხადებს, რომ დღეს საქართველო ევროატლანტიკურ ოჯახში მიმავალ გზაზე უკან დაიხია. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ღრმად არის შეშფოთებული მთავრობის გადაწყვეტილებით მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაკავების გამო ამ დილით პარტიის სათავო ოფისში. წუხართ, რომ შეერთებული შტატებისა და სხვა საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებები თავშეკავებისა და დიალოგისკენ უგულებელ ყოფილი იყო. შეძრწუნებულები ვართ კრიზისის დროს საქართველოს ხელმძღვანელი პირების მიერ გამოყენებული განხეთქილების გამომწვევი რიტორიკით. ძალისმიერი მეთოდები და აგრესია არ არის საქართველოს პოლიტიკური უთანხმოებების გადაჭრის გზა. დღეს საქართველომ უკან დაიხია ევროატლანტიკურ სახელმწიფოთა ოჯახში უფრო ძლიერი დემოკრატიისკენ მიმავალ გზაზე. ერთ-ერთი პირველი, ვინც ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით დღეს განცხადება გააცხადა ამერიკელი კონგრესმენი ადამ კინზინგერია. ამერიკელი კანონმდებელი ტვიტერში წერს, რომ ის, რაც ოპოზიციური პარტიის ოფისში მოხდა, საქართველოს მთავრობის ძალიან შემაშფოთებელი ნაბიჯია. კინზინგერი ხელისუფლებას მოუწოდებს თავი დაანებოს დრამატულ მოქმედებებს.
პირდაპირ ეთერში ვუყური ამ თავდასხმას. Მე როგორც საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარე ძალიან შეშფოთებული ვარ. ახლახანს წარმოადგენთ საქართველოს მხარდაჭერის აქტი. ეს არ არის რაღაც ავტომატური. ეს საქართველოს მთავრობის ძალიან შემაშფოთებელი ნაბიჯია. დაძაბული ვითარების გათვალისწინებით მთავრობას მოვუწოდებ თავი დაანებოს ამ დრამატულ მოქმედებას. ჩვენ ყველანი თვალყურს ვადევნებთ. Nikamelias dakavebas ekhmaureba Michael Carpenteri, diplomatiisa da globaluri chartulobis Pen Bidenis centris direktori opozitsiuri partiis shtabinis darbebas samtsukharos utsodebs da imedovnebs rom sakartveloshi situatsia damshvideba. Natsionaluri mozdraobis ofisis darbebas Twitterze gamoekhmaura sakartveloshi Amerikis qopili elchits. Zalian sevdiani dghe asiafasebs Yankeli sakartveloshi mimdinare protsesebs. Evropashi Amerikis sheertebuli shtatebis sakhmelto jaris qopili metauri generali Ben Hodgesi კრემლის და ივანიშვილის საერთო ინტერესებზე საუბრობს და იმედოვნებს, რომ პრეზიდენტი ჯო ბაიდენი საქართველოში განვითარებულ მოვლენებს რეაგირების გარეშე არ დატოვებს. უზარმაზარი ნაბიჯი უკან საქართველოსთვის, მხოლოდ ამით სარგებლობენ კრემლი და ბიძინა და მისი უახლოესი შემქმნელთა წრე. ამაში არაფერია კარგი ქართველებისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის. იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტი ბაიდენი გამოდგება ამაში. კრემლი უყურებს. საქართველოში მიმდინარე პროცესებს ევროკავშირის ელჩიც ეხმაურება. კარლ ჰარცელის განცხადებით, საქართველოში ესკალაციის ლოგიკა იმარჯვებს და პოლიტიკური კრიზისი ღრმავდება. ესკალაციის ლოგიკა იმარჯვებს, პოლიტიკური კრიზისი ღრმავდება. ყველა მხარემ პასუხისგებლობა უნდა გამოიჩინოს და ქვეყნისა და საქართველოს ხალხის საუკეთესო ინტერესების შესაბამისად იმოქმედოს. საერთო ენის გამონახვის მცდელობებზე უარი არ უნდა ითქვას. ყურადღებით ვაკვირდებით საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. მთავარი ოპოზიციური პარტიის ხელმძღვანელის დაკავება ღრმა შეშფოთებას იწვევს. ასე ეხმაურება მიმდინარე მოვლენებს ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაი. ნატო ელოდება, რომ საქართველო როგორც ახლო პარტნიორი და ასპირანტი შეინარჩუნებს ევროატლანტიკურ დემოკრატიულ სტანდარტებს, რომელთა შესრულებასა და შენარჩუნებაზე ასე ძლიერად იშრომა. ეს მოიცავს პოლიტიკური უთანხმოებების მოგვარებას დიალოგის გზით და